მოგესალმებით. თურქასო ტელემაყურებლებო, სატელევიზიო პროგრამა სათავეებთან დღეს შემოგთავაზებთ საუბარს დიდ მამულიშვილზე, დიდ შემოქმედზე, საქართველოს მონაღლეზე, როგორც მას გიორგი ლეონიძემ უწოდა, დიდსულ ხასაბა ორბელიანზე. აი ახლა ჩვენ ვიმყოფებით, როგორც ჩვენი თურქასი პოეტი იტყვის, თურფა ტანზიაში, თანაც მზე ეთხოვება ზუსტად ახლა თურფა ტანზიას, ისეთი დრო არის და აი ფონად გვაქვს წმინდა ნიკოლოზის სახელზე აგებული ეს მშვენიერი ტაძარი, რომელიც სულხასა ორბელიანის მამას ვახტანგ ორბელიანს აუშენებია და აი აქ ყოფილა შემდგომი მეფეები და ჩვენი დიდი გმირები სუყოლანი აქ რა თქმა უნდა დამყოფი არიან და ხელითაც შეხებიან სანთელის დაუნთიათ. სულხასა ორბელიანი არის დაბადებული თქვენ კარგად მოგეხსენებათ 1658 წლის ნოემბრის თვეში და სწორედ ჩვენი პროგრამა, როდესაც ეთერში გავადა თქვენი ხილავთ მას, სწორედ 2-3 დღის შემდეგ დადგება მისი დაბადების დღეს, რომელსაც ვიცით, რომ თქვენ სიყვარულს გამოხატავთ თქვენს ლოცვებში და თუ იყო ისეთი შემთხვევა, რაც არ აიშვიეთია საქართველოში, ერთ მშვენიერ ჭიქასაც აუწევთ ამ ახალი ღვინით. სულხან-საბა ორბელიანის მამა ვახტანგი მოგეხსენებათ, როგორც გითხარით, იყო ფეოდალი და მისი მამა კი გახლა სწორედ ის ყაფლან ორბელიანი, რომელიც ერთ-ერთი პირველი გამოეყო სწორედ იმ საბარათიანოს, საიდანაც წარმოიშვა რამდენიმე დიდი გვარი, მათ შორის ორბელიან ორბელიშვილების გვარი და სწორედ აი ყაფლანიანები არიან სულხან-საბა ორბელიანის ეს მოდგმა, თავისი მამაპაპეული მოდგმა და აგრეთვე ჩვენი დიდი მწერლები გრიგოლ ორბელიანი და თავისი ძმები და ალექსანდრე ორბელიანი და ვახტანგ ორბელიანი სუყოლანი თავიანთავ სიამაყით უწოდებდნენ ყაფლანიანი ვართო ჩვენო და აი ყაფლანიანი იყვნენ სწორედ სულხან-საბა ორბელიანის შემდგომ შვილები ამ დიდი სახლისა. სულხან-საბა ორბელიანის დედა გახლა ერისთავი ზალ არაგვის ერისთავის ასული და ზალ არაგვის ერისთავი კი თქვენ მოგეხსენებათ თუნდაც ყველაზე პოპულარული ნაწარმოებიდან ბაშიაჩუკიდან და იმდროინდელი ძალიან დიდი ისტორიული კახეთის აჯანყებიდან, როდესაც თურქმანული ტომები გარეკეს ქართველებმა და გაათავისუფლეს საქართველო. მაგრამ საქართველო იმ წლებში, როდესაც სულხან-საბა ორბელიანი მოღვაწეობდა, გნებავთ მამამისი და გნებავთ შემდგომი ხანა, ეს იყო უცნაური ეპოქა საქართველოსათვის. ეს იყო მუსულმანი მეფეების, აქ ინიშნებოდნენ მხოლოდ მუსულმანი მეფეები და ძალიან ბევრი მისდევდა კიდევაც შემდეგ გამუსულმანობას, მაგრამ ძალიან ბევრი მხოლოდ ფორმალურად იღებდა აი ამ უცხო რელიგიას და ასეთი გახლდათ თვით სულხან-საბა ორბელიანის საყვარელი ნათესავი მამიდაშვილი ეს შვილი, ლევანის შვილი, ვახტანგ მეექვსე. სულხან-საბა ორბელიანმა სიჭაბუკე გაატარა თავის მამიდაშვილებთან, მეფის შვილებთან, ვახტანგ შაჰნავაზის შვილებთან, ეს გახლავთ არჩილი, გიორგი მე-11-ის შემდეგ საქართველოს მეფე და სტოროპავარი რაინდი, რომელიც მას აიღო მთლიანად ის დილემად ქცეული მას შემდეგ და სხვადასხვა ეპოქაში კიდევ თავისებური სიძლიერის წარმოჩენილი ავღანეთი და სწორედ ავღანეთის ხანმა ხალატით მოკლა იგი სტოროპავარი რაინდი. აი და შემდეგი ძმა გახლავთ მეთქი ლევანი და ლევანის შვილია სწორედ ვახტანგი. ვახტანგი თვითონ გიორგი მე-11-ის შვილი და სულხან-საბა ორბელიანი თავის მასწავლებლად და როგორ ჩანს ეს შემთხვევითი არ არის, სულხან-საბა ორბელიანი ზედმეც არ იტყო და სწორედ მისი რჩევით მას დაუწყია ამ სტოროპავარი ქართული წიგნის, ქართული ლექსიკონის შედგენა, რომელსაც შემდეგ ლევანის შვილმა ვახტანგ მე-6-ემ უწოდა სიტყვის კონა. აი ამ ოჯახში ტრიალებს ხედავთ როგორი აზრი, რომ უნდა წარმოიქმნას, უნდა რაღაცა გაკეთდეს ძალიან დიდი და ქართული და რაღაცნაირად მომწიფებული ამ დროს ქართული ეს უმაღლესი არისტოკრატიის აი ამ ცენტრში, ქვემო ქართლის ცენტრში ეს განათლების სიყვარული, სიბრძნის სიყვარული, რასაც ადასტურებს სწორედ სულხან-საბა ორბელიანის, ვახტანგ მე-6-ის, არჩილის და აი მათი შვილების და მოდგმის სწორედ მიმართება და მიდრეკილება სიბრძისათვის და ქართული კულტურის მოვლა პატრონებისათვის. მე მინდა გითხრათ, რომ დიდი არის ძალიან სულხან-საბა ორბელიანის ბიოგრაფია, რომელიც მთლიანად დაკავშირებულია იმ ამბედით ხანასთან, როდესაც ის მოღვაწეობდა. თორემ თქვენ კარგად იცით, კათოლიკობა მიიღო სულხან-საბა ორბელიანმა სწორედ იმიტომ, რომ რამე შველებოდა საქართველოს, როდესაც ის
მუხზე ჩოქვით ეხვეწებოდა რომის პაპს და საფრანგეთის მეფეს შველას. ამ დროს სწორედ ციხეში იჯდა ვახტანგ მეექვსე მისი სანუკვარი მამიდაშვილის შვილი და სწორედ სულხან საბა ორბელიანის რჩევით მან მიიღო იქ მუსულმანობა და როგორი მუსულმანიც ვახტანგ მეექვსე იყო, ისეთი კათოლიკე გახდა სულხან საბა ორბელიანიც. ყველაფერზე ვერ ვილაპარაკებ, თუმცა დღეს დაგვეხმარება ჩვენი ჩვენთვის კარგად ცნობილი ჩვენი მასწავლებელი ბატონი რევაზ ცირაძე და კიდევ იქნება ჩვენთან საუბრისას ყველასათვის ცნობილი სახალხო მხატვარი ბატონი ზურაბ სამხარაძე, რომელმაც სულხან საბა ორბელიანის სახლმუზეუმი ტანზიაში თავისი ნიჭით და თავისი სიყვარულით უმაღლეს რანგში აიყვანა. და როდესაც თქვენ აქ მობრძანდებით, შვილებს რომ მოიყვანთ აი აქ თქვენ და დაივლით აი ამ ოთახებს, რომელიც ეს შენობა თვითონ აგებულია ბატონ ნუკრი ალხაზაშვილის არქიტექტურით და შიგნით გემოვნება მთლიანად ბატონ ზურაბ სამხარაძეს ეკუთვნის, აუცილებლად მადლობას მოახსენებთ ყველას. დასაწყისად ეს ვიკმაროთ და ახლა მე თქვენ წარმოგიდგენ ჩემს მასწავლებელს ბატონ რევაზ ცირაძეს. მოგესალმებით, შემოდიხართ ბატონო რეზო. აი ბატონი რევაზი ჩვენთან მზადდება. ბატონ რეზო, წაღან ჩემს შესავალ სიტყვაში ვთქვი, რომ ბატონი მუხრანი რო ამბობთ, რომ მზე ეთხოვება ახლა იქნებ ტურფო ტანზიას, ისეთი გადახრილია მზე და როგორც მთელ საქართველოს უხდება ეს დალოცული შემოდგობა, ტანზიაშიც ასეთი ლამაზი ყოფილა და ირგვლივ ყველაფერი ხასხასებს და არის არა ჩვეულებრივად მოვლილი რა ძალიან კარგ ხასიათს ემაღენებს. ვისაუბროთ სულხან საბაზე, თუ შეიძლება იქ დავიდეთ. აქ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ჭეშმარიტა ტრიალებს საბას სული. იქ დარბაზში ჩანს ცენტრში ბატონი ზურაბ სამხარაძის ნახატი სულად ქცეული საბა. ატყორცნილი. და ის გვახლავს აი დიდი ცნობილი სიტყვების არ იყოს თანამდები უკუტავი სული. თანამდები. ხო, ეს განზოგადებული სახეა, მოგესწენებათ და მრავალი რამ შეიძლება აქ გულისხმოთ და რასაკვირველია, ერთ-ერთი უპირველესი თაგანი ეს არის საბა. დიახ, და ამ ხელა მემკვიდრობიდან, ასე მრავალფეროვანი მემკვიდრობიდან, აი ამჟამად ამ გზობის ამ საინტერესო გადაცემის ფარგლებში რა შეიძლება გამოიყოს. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის ძირითადი რამ, რაც არის სადღეისო, რაც არის არ არის მხოლოდ წარსული, არის სადღეისო და სამომავლო. ეს არის ალბათ განსაკუთრებული ენობრივი კულტურა და სულიერი არისტოკრატიზმი. ეს არ არის სოციალური არისტოკრატიზმი, თუმცა სოციალურათაც საბა უმაღლესი არისტოკრატიის წარმომადგენელი იყო, მაგრამ როგორც არისტოკრატულ კულტურას ნერგავდა ბევრი რამ, თვითონ ხალხური შემოქმედებაც კი ჩვენ ასევე განსაკუთრებით ჭოლავს ეს ქართული ენის კულტურა და სულიერი არისტოკრატიზმი. ეს ეხება ენობრივი კულტურა, რო ამოთ, ეს ეხება არამხოლოდ თქვათ სიტყვის კონას, თუმცა მას ეს მართლაც თანამდები სულია, ციგნის კი თანამდები სულია. იო ბატონო, არა მხოლოდ ის, რაც თვალით მოიკითხება ან სმენადია, არამედ აი სულიერი შინა არსი რო იტყვია ხოლმე, აქ არის. არამედ ეხება რასაკვირველია საბას რედაქტორალ ბიბლიას, ახლა მცხეთური ხელნაწერის სახით რო არის ცნობილი მოიხსენებათ, ან თუნდაც სიბრძნეს სიცრუისა, ან თუნდაც მისი ცნობილი ქადაგებანი სწავლანი ეგრეთ წოდებული და თვითონ მოგზაურობა ევროპაში. სხვათაშორის ჩვენ მოგვიწევს დაფიქრება იმ უფრო ინტენსიურად, რას ნიშნავდა ის სამი სტილის თეორია, რომელიც გასაგნებულია ამ წიგნებში და გავრცელებულია. რას ნიშნავდა ის სამი სტილის თეორია? ის არ იყო მხოლოდ რაღაც ენობრივი ფორმა, ის იყო აზროვნების წესი და რიგი. ანდონამდე არსებობდა კათალიკოსი. რასაკვირველია, პეტრისთან იგრძნობა და სულხან საბა ორბელიანთან სულ სხვადასხვანაირია, თქვა თქილად დამანას ტექსტი საბასეული და სულ სხვადასხვანაირია სიბრძნეს სისრუისა და განსაკუთრებით გახალხურებულია მოგზაურობა ევროპაში. ეს ჟანრთა მიხედვით ალბათ არც კი ვარ გაეხლა თქვა, რომ ბიბლიის ენით დაიწეროს მოგზაურობა ევროპაში. აი ამიტომ ამბობდი, რომ ეს აი რამდენ საფიქრალს გვიტოვებს ჩვენ და რამდენ საფიქრალს აგვიზრავს თვითონ
მოგზაურობა ევროპაში ბატონო რეზო მაინც ბადებს თითქოს ის არის, აი რაღაც უცნაურად თავდება და უმთავრებელივით არის. მაგრამ მაი ეთყობა ხელნაწერს აკლია, იმიტომ რომ აქ ხომ იტალიური ნაწილია წარმოდგენილი. იტალიური ნაწილია წარმოდგენილი და საფრანგეთის სამდები ერთ-ერთი ცენტრალური ამბავი უნდა ყოფილიყო რასაგვირელია. იმიტომ რომ საბას მისია უპირველეს ყოვლისა იყო სწორედ იქნებ რამ ხიდი გადებულიყო ევროპასთან. სხვა შორის ეს პრობლემა სულ ახლა საქართველოს ამას ახორციელებდნენ უფრო კულტურულად, კულტურის სფეროში და არა პოლიტიკის სფეროში. და ესევე დამთავრდა სამწუხაროდ. შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ მაშინ პაპი მზადდებოდა კლიმენტი მე-16, ხოლო საფრანგეთის მეფე ლექსიდანაც კარგად იციან ლუდოვიკო მე-14. ბევრი იწვალა ფასალა, მაგრამ მაინც არაფერი გამოვიდა და რა უცნაურია ბატონებას. როდესაც ჩვენ ვახტანგ მეექვსეზე ჰქონდა ჩაწერა, ზუსტად ერთი წელიწადი გავიდა მას შემდეგ, ვახტანგ მეექვსეზე ლაპარაკობდით და თქვენ დადებოდით ჩვენთან. ვახტანგ მეექვსეზე ვერ ილაპარაკებ ვერავისარ შემთხვევაში, თუ არ ილაპარაკებ სულხან-საბა. არ სულხან-საბაზე გამოდის ლაპარაკი ვახტანგ მეექვსის გარეშე. აი ქილა და დამანაშხო ერთად მოღვაწეობდნენ ორივენი მის შექმნაში. პოეზია ჭეშმარიტად, აი რა გიგა პოეზია ახსენეთ თქვენ. სულხან საბა ორბელიანის დიდი მემკვიდრობიდან საგანგებოდ ეხლა თქვათ ჩვენ, რომ ის არის დიდი რეფორმატორი ქართული ლექსისა. სწორედ ხილა დამანაში არის ჩართული ეს ლექსები, რომელიც აი ლექს წყობა რუსთველის შემდგომი დიდი ინოვაცია, ვთქვათ ეგ. რუსთველის შემდგომი იყოს სხვები, ციკ ნარგიზოვანი არის, მე კიდე განვითარდა ესა, მაგრამ სწორედ სულხან საბა ორბელიანი არის და ამას ამბობს მისი თანამედროვე, ვთქვათ ასე, მამუკა ბარათაშვილი ცნობილ ჭაშნიში, თუ რა დიდი რამ ღვაწლი მიუძღვის სულხან საბა ორბელიანს და ვახტანგ მეექვსეო, აი რომ ბრძანებდით, მოგესენებათ რომ იყო რაღაც გასაოცარი ყველა დროისთვის ფასეული დიდი კულტურული სკოლა. კულტურული იმიტომ ამბობ, რომ აქ ლიტერატურა შეიძლება იყოს სამყვანი, შეიძლება სხვა რამე, მაგრამ ერთიანი და მთლიანობა იყო ამ მოცული ამ სკოლის მიერ და ამის მონაწილე იყო სულხან საბა. თქვენ სტავლუკასთა კომისიას გულისხმობთ ბატონ რეზო? რასაკვირელია, რასაკვირელია სტავლუკასთა კომისიას და ალბათ უპირველეს ყოვლისა, მაგრამ არა მხოლოდ აი უამრავი რამ რაც მაშინ მოხდა, რამაც მოიცვა ჩვენი კულტურის, აზროვნების, მხატვრული შემოქმედების და სხვა რამ, მარტო ერთი სტამბა რადგირდა, სტამბა ჩობატონო და სხვა რამ. და რა არის იცით, ამ სკოლაზე, ვახტანგის სკოლაზე და თვითონ სულხან საბა ორბელიანზე შეიძლება ვთქვათ, შეიძლება გავიმეოროთ კიდეც ის, რაც მაშინ ვამბობდით ჩვენ ვახტანგ მეექვსეზე, რომ ერთ-ერთი რამ, ერთი დარგი, ერთი ღვაწლი პიროვნებას უკვდავ საყოფად ეყოფოდა. ერთ-ერთი თუნდაც მარტო აი ეს ლექსის რეფორმატორობა. ორივე რეფორმატორია ფაქტიურად. ის საინტერესო ლირიკოსია ძალიან, ვახტანგ მეექვსე და საბას სტილური შესაძლებლობანი პასუხობს ამ სკოლის ინტერესებს. მაშინ როგორ მრავალფეროვანი იყო სკოლის ინტერესები, ვთქვათ ბიბლიურის მხრივ, იგივე ამ იგავარაკული ჟანრის მიმართ, ან და საეკლესიო სწავლების მიმართ და ასე შემდეგ. ბატონ რეზო, თანაც ესე იგი უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ. Ну, ამ შემთხვევაში სულხან საბა ორბელიანზე ვლაპარაკობთ. როგორ პირობებში მუშაობდა სულხან საბა ორბელიანი? დევნილი იყო სულხან საბა ორბელიანი, დევნილი იყო და ეკლესიას, როდესაც ის თითქმის 40 წლის კაცი იყო, თავი რო შეაფარა, ფაქტიურად იმიტომ შეაფარა, რომ უკვე ის ერეკლე ნაზარალი ხანისაგან დევნებოდა და ერეკლე ნაზარალი ხაზე მე მოგახსენებით პოზიციურო წელება აღურევლებო, რომ ეს იშვიათი პიროვნება არის, რუსთველის კარზე გაზრდილია, თეიმურაზ პირველი შვილია და დაუფარავად გითხარით, რომ
პეტრე პირველის мама გახლავთ. იმ პეტრე პირველის, რომელმაც შემდეგ ვახტანგ მე-6-ზე მოაღვარა და ფაქტიურად რუსების დიდი ტყუილები პეტრე პირველიდან იწყება ჩვენი დამანგრეველი ტყუილები, რომელიც ახლაც კარგად გრძელდება ეს დღის ვითარებაშიც. თუმცა რა მაგის პასუხია? გადავიდეთ იქ დარბაშობაში. მართლა სული გაგინაცდება, გასაკ რო იმყოფები. ჩემს უკან ქვეყანაში ღმერთთან უკეთესობა ქმნას და შეიქმნეს უკეთესი ჩემი ქვეყანა. ძანა ბატონმა სულხანმა, აი წაღა თქვენ რომ დანევდით, ბატონ რეზო. სულხანსა ბორბელიანი, ბატონი ზურავ სამხარაძის, რელევა აქ ყველაფერი ბატონი ზურავ სამხარაძის ფულცე კუთვნის, როგორც იტყვიან. რამდენი შრომა არის აქ ჩადებული, რა არის, რა სიყვარული არის, მე ალბათ აი ბატონ ზურავთან რო გვეხება საუბარი კიდევ ერთხელ რაღაც უნდა უთხრათ. მადლობა, იმიტომ რომ ჩვენი ხალხი არ არის შეჩეული მადლობის გადახდას ბატონ ფრეზო. ეს რა არის, სულხანსაბა ორბელიანი? სულხანსაბა ორბელიანი ზუსტად ასეთი უნდა ყოფილიყო ალბათ. ეს არის როგორ თქვენძარეთ თანამდევი სული საქართველოსი და ძალიან ღრმად მოხუცებულს ხატავენ ძალიან ასეთი წერები. 67 წელს იყო არა როგორ დაიწყო? აი ერთი მთლიანი განყოფილება ვახტანგ მე-6-თან დაკავშირებული. უკვე ლაპარაკობდი ჩვენ ამ თემაზე. ვახტანგ მე-6-ე მამიდაშვილის შვილი იყო, როგორც თქვით, მაგრამ აი სულიერად ყველაზე უფრო ახლო მდგარი ადამიანი მთელს ისტორიაში ვახტანგ მე-6-ი არის და რაოდენის სიყვარულით უყვარდათ ერთმანეთი და როდესაც 1725 წელს ვსეხს სუაცკოე როგორ გამოითქმის ესა? დიახ, დიახ. იქ უკვე არჩილ მეფის ოჯახი იქ სახლობდა. ტელემაყურებელს მოეხსენება ძალიან კარგად, რომ ის უფრო ადრე წავიდა და მანაც წაასხა ძალიან კარგი გამორჩეული ქართველები, იმიტომ რომ წმენა და იმედი ჰქონდათ, რომ ისინი მობრუნდებოდნენ დიდი ენერგიით იქედან და მტერსაც განდევნიდნენ და თავის მამულში დასახლდებოდნენ ისე, მაგრამ ვაი რომ ვახტანგ მე-6-ს რომ გაყვა შემდეგ ეს ამდენი ხალხი სულხანი იქ ჩარჩა და თვით სულხანსაბა ორბელიანმაც არჩილ მეფის ქალიშვილის დარეჯანის ოჯახში მიიძინა და დღეს განისვენებს ამ დიდებულ ტაძარში, ქართველების ტაძარი არის და მე მინდა ვთქვა, რომ ამ კუთხის მესვეურებს აქვთ უკვე გადადგმული ნაბიჯები, მოგეხსენებათ, რომ წინა ექსპედიციების დროს აგრეს სულხანსაბა ორბელიანის საფლავს და სწორედ აი ბატონი ზურა კობიაშვილი მოგხსენთან უამრავი მასალა აქ უკვე ნამყოფიც არის იქ, დიდი ურთიერთობა აქვს და საფლავის მიგნებულია და უფრო გააკეთილშობილებენ ალბათ და გაალამაზებენ იქაურობას. აი ეს გამოსახულება ბატონო რეზო. დიახ ბატონო. რამდენიმე სიტყვით ახან ლაპარაკობდით, რომ სულიერი არისტოკრატიზმი. ვახტანგმა თარგმნა სპარსულიდან ქილა და დამანა და ასე ჩათვალა, რომ ამ ნათარგმს უკეთესად გააწყობდა მაღალი კულტურით სულხანსაბა ორბელიანმა, ამასაკეთებს მეფე და თავად მშვენიერი ლიტერატორი, რომ სულხანის ნახელავით უნდა დარჩენილიყო და ესეც მოხდა. და აი თვითონ ეს ხცევა, ეს არისტოკრატიზმი, აი ეს საერთო სულიერი კულტურის გამოხატულებაა. და ბარემ ახაც იქაც ვთქვათ, რომ აი აქ წარმოდგენილია, როგორც თქვენ ამბობდით, სულხანსაბა ორბელიანის ცხოვრება და მისი ბიოგრაფია, აი რაღაცნაირი ილუსტრირებაა საქართველოში არსებული ტრაგიზმის, აი რაც კი რამ გარდახდებოდა უმაღლეს არისტოკრატიას თავს. ამისი ილუსტრაცია იგივე დავით გარეჯა, იგივე ევროპაში წასვლა, იგივე სპარსეთში ყოფნა, იგივე შემდეგ რო დაბრუნდა სულხანსაბა ორბელიანი ევროპიდან და რა უბედირება დააწია ქართველებმა, თითქოს ის რაღაცა საკუთარი პირადი ინტერესებისთვის წასულიყო, თითქოს რაღაც თავისი აღმსარებლობანი საკუთარი სიმპათიებით განესაზღვრა. ეს ყველაფერი კეთდებოდა თავშეწირვა ქვეყნისათვის, არც მეტი, არც ნაკლები. ეხლა ჩვენ მიჩეული ვართ სხვა ფსიქიკას, სხვა აქმას, მაგრამ მოხდა ეგეთი რამ, რომ მათ თვალად დაინახეს საქართველოს მოახლოებული სიკვდილი. რითი გაუძლებს ამას საქართველო? კულტურით,
ზოხან საბორბელიანი ვიფიქრობს, რომ მორალით, განათლებით, განათლებით, სწავლებით და ამან იხსნა. ხოჭურის დღესაც ასია. როცა ყველაფერი თითქმის ხელმოწერულია, ერთადერთი რაც აცოცხლებს და საქართველოს გავს, ეს არის იგივე და კულტურა. სტამბა ახსენეთ მაგალითად, აი აგერ ბატონი სურაბის ერთი სურათი. ვახტანგის თეგზე დაბეჭდილი წიგნები, ის რომ წერს ჩვენი დიდებული პოეტი. კვირადღით ვანქთან მტრიან ქუჩებში დამპალ ჰავაზე წორით ვიყიდე ექვსი გირვანქა შოთა აკაკი და ჯავჯავაზე ვახტანგის თეგზე დაბეჭდილი წიგნები და მე მინდა ჩვენს ტელემაყურებელს უთხრობ, როდესაც საქართველოში ვახტანგმა ჩვენმა მეფემ გამართა ეს სტამბა, მთელს აზიაში ამხელა ბუმბერაზი ქვეყნებია, მსგავსი არაფერი არ იყო. და ევროპაში კიდევ რამდენიმე ქვეყანაში, სადაც იყო სტამბა, ქართველების ხელი ერია, რომ იქ სტამბა იყო. ეს არის დიდი სიყვარული და დიდი საამაყურა. და მე გთხოვთ ყველას, რომ ბატონი გვინჩიძის წიგნი წაიკითხეთ და აგრეთვე ბატონი პაატა გუგუშვილის „თუ არ ვცდები მერვე ტომი“, სადაც ეს ყველაფერი არის სკულპტურული სიზუსტით გამო კულეული და მინდა რომ აი იქით ამხარეს გადავიდეთ ბატონო. მე ეგეთი საზრისი სტამბისა გაიხსნა სტამბა, დაიბეჭდა ის წიგნი პირველად, რაც უნდა დაბეჭდილიყო, ბიბლია, და დაიბეჭდა მეორედ ის წიგნი ქართული ლიტერატურიდან, რაც უნდა დაბეჭდილიყო, ვეფხისტყაოსანი 1719 წელს ბიბლია, 1712 წელს ვეფხისტყაოსანი. მე როგორი გამოცემა? ბიბლია, დავითნი ფსალმონები და ვეფხისტყაოსანი. დიახ. ეს არის აი სწორედ აქ სულხან საბა ორბელიანის აღზრდილი ვახტანგ მეექვსე ხომ არის ბატონო პირველი რუსთველოლოგი, პირველი კომენტატორი და დღემდე რო არსებობს, რო ცოცხლობს, როგორ გავიმეორებთ იმ სიტყვას, არა როგორ წასული, დღემდე გვასწავლის ჩქოს. დღემდე გვითითებს, რომ ასე არ უნდა წაკითხვა უფროსთვის. აი ძვირფასწელი მაყურებლებო, სულხან საბა ორბელიანზე საუბრობთ, მაგრამ თუ მისი აღზრდილი მოწაფე ძალიან კარგ საქმეს აკეთებდა საქართველოსთვის, ასევე სულხან საბას სიკეთე არის, როდესაც მასზე ლაპარაკობდა. მე რო კარგი გავაკეთო რამე ამ ქვეყანაზე, ასევე მეტერება ბატონ რეზორს, როგორც ჩემს მასწავლებელს. გადავიდეთ ბატონ რეზორ. აი ჩვენ ვიმყოფებით ახლა იმ განყოფილებას, რა ქვია, გამარხვად პირობიდან დავით გარეჯი. დავით გარეჯი, სადაც რა თქმა უნდა ყოველნაირად დაკავშირებული იქნებოდა დავით გარეჯი საბა სულხან ორბელიანთან, მაგრამ რადგანაც იქ აღიკვესა ბერად ნათლისმცემლის ეკლესიაში, აქ იყო და ჩვენს ტელემაყურებელს მოეხსენებათ, რომ ზუსტად ამ დროს იწერება სიბზნეს სიცრუისა. სიბზნეს სიცრუისა, ეს უდიდესი განძი ჩვენი ერის, უდიდესი მონოპოვარი, კულტურული მონოპოვარი. თქვენ კარგად იცით, რომ ეს ჟანრი, იგავარაკების ჟანრი არ არის ორიგინალური ქართული, უხსოვარი ხანიდან მოდის ის, ინდოეთიდან ამბობენ რაღაც პანჩა ტატრას ამბობენ მშვენიერი მუსიკალური სიტყვა, ეზოპეს მოგეხსენებათ, ყველა ერთს ყავს თავისი ბეიგავარაკე, მაგრამ არ გამოგვივიდეს ჩვენმა მეზობელმა ტომა, რომ იცის ხომ თავის კეფა, მაგრამ ამნაირი არც ერთი არ არის, შემიძლია გითხრათ. რა ღირსება აქვს? სწორედ რომ ახლაც და ნიშანდობლივია საბას ყოფნა. საბა იქედან გახდა, სულხანი საბა გახდა სწორედ დავით გარეჯაში ყოფნის შემდეგ. ასე იყო წესი. მეექვსე საუკუნიდან არსებობდა ეს ცენტრი ქართული სულიერებისა და გრძელდებოდა მთელ ინტენსივობით მე-18 საუკუნის ჩათვლით. მიხელ ქავთარიას კარგად აქ ნაჩვენები ესა. და აქ იყო კიდევ ერთი რაღაც ერთსახე საბას პიროვნებისა, მისი სამონაზონო ყოფნა და მისი სწავლანი, რომელიც აქ შეიქმნა. შემთხვევით არისო, რომ ბატონ ზურავ სამხარაძემ აი ეგეთი სხვა ფერით, სხვა გამით წარმოადგინა. აი ბატონ ზურავის მომზადება. მომზადება ბატონ ზურავ. დიდი ხანია გელოდებოდის პირდაპირ შემომზადეთ, აი გვიღებენ აქედან. ვილაპარაკეთ ბატონ მომზადე ჩეშურის დადექით. ვილაპარაკეთ, ახლა ბატონ რეზო ლაპარაკობდა დავით გარეჯელის ფრესკა, რომელიც თქვენი გადმოღებულია, ხო? დიახ. და
და გააგზავნეს ალბათ ბატონ რეზო ამაზე საუბარს, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ რაც ამ დარბაზში არის ეს ჰარმონია ასე ლავაზად შესრულებული და თქვენს მიერ წარმოდგენილი ეს იშვიათი პორტრეტები ჩვენი დიდი მამულიშვილების, მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ ჩვენი ტელევაყურებლების სახელით. და ამ შენობაზედაც ვისაუბრებთ, რომელსაც როგორც ბატონმა რეზომ ზანა მალე 20 წელი შეუსრულდება, ახლა ერთი წამით შევწყვეტ ჩემ საუბარს და ბატონ რეზოს მივცემთ ისევე სიტყვას, რომელიც ფრესკაზე ლაპარაკობდა, ვიდრე თქვენ მოგზანდებოდით. მე გამაგრძნობ თქვენ სიტყვას, რომ აქ გაკეთებულია სწორედ კლასიკური ფორმით, ისეთი ღრმა მხატვრული ხედვით ყველაფერი, რომ მაშინ აი თვითონ ეს დარბაზი, ბატონი ზურას ნახელავი, თვითონ არის შემოქმედების ერთი ფორმა და საბას წაკითხვის ერთი ფაქტი დიდი სიღრმით. ესე იგი წაკითხულია ეს იგი ძირთაძირებიდან, აი დღევანდელობამდე, რომელიც შეგვიყურებს ეგრე აღმოსავლეთის ფასადზე. და მარტო მაგათა თქვათ დავით გურამიშვილის ახმა თითქოს და მართლა საბას დანახული იყოს, მე მგონი არ ვაჭარბებ, ხო ისეთი სულიერებით აღვეთქილი, აი რომ საბას რომ ეხილა მოეწონებოდა, მე ფიქრობ. რა თქმა უნდა, თქვენ თვითონ რომელს გამოყოფდით, აი ჩვენ განსაკუთრებით ვილაპარაკეთ ამ სულიერ ამაღლებაზე, მაგრამ კიდევ თქვენ რომელს გამოყოფდით. მაგალითად, გვერდით დარბაზში არის იაკობ ცურტაველის პორტრეტი. ის ჩემი საავტორო ნაშრომია, თქვენ კარგად იცით. იდეა თქვენი იყო მახსოვს? იდეა იულია. ხო, და ეს შესრულდა, ნუ, მაგამ ხატრულ დონეზე და იყო კიდეც გამოფენილი. თქვენ გახსოვთ უნივერსიტეტში, როდესაც დოშაშიც უნივერსიტეტში, როდესაც იუბილეი იყო შუშანიკის წამოსვლისა, მაშინ გამოიფინა პირველად მაშინ. ახლა შესაძლოა ეპოქაში, ეპოქა ძალიან დიდებულ საქმეს აკეთებს ამ თვალსაზრისით. და ჩვენთან ტელევიზიაში ძალიან ბევრს აქვს თავის კედელზე გაგრული ჯერო ბატონო ზურა. ესე იგი, აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს კულტურული ცენტრი არის ამ ქვემო ქართლში და ძალიან ბევრი უშრომია ბატონ ზურაბს და ძალამაზია ყველაფერი და თქვენ ახართ კიდევ აი დაკავშირებული აქ ბევრნაირად. მინდა რომ თქვენ ესაუბროთ ბატონ ზურაბს, ერთმანეთს ესაუბროთ, ასე ვთქვა და ჩვენი ტელემაყურებლები მოგისმენენ და მე ცოტა ხანს დავისვენებ. კი ბატონო, დავასვენებ. აი ეს სახეები, აქ წარმოდგენილი სახეები გვიჩვენებს, თუ როგორ ძელდება სულხან საბა ორბელიანის ცხოვრება, სულიერი ცხოვრება წერლობაში და მეცნიერებაში. სულხან საბა ორბელიანი ყველაფერთან ერთად იყო დიდი მეცნიერი, ზემოხსენებული ბიბლიის რედაქტორობით და ზემოხსენებული სიტყვის კონა, ქართული ლექსიკონით. და აი აქ სწორედ წარმოდგენილი არიან ის მეცნიერები, რომლებიც საგანგებოდ შეისწავლინენ სულხან საბა ორბელიანის დიდ მემკვიდრეობას. და მისი სიცოცხლის გაგრძელება თავისებ გარკვეული გაგებით არის თვითონ ეს ტაძარი, მე ვიტყოდი, რაღაც კულტურული მნიშვნელობის შინაარსით, რომელიც თქვენ კარგად მოგეხსენება, თუ როგორ იქმნებოდა. მე თავისუფლებას მისვენ, მე თქვა რომ მე დამევალა, რომ მომენახა სწორედ ისეთი პიროვნებანი, რომლებიც ამას ფელი სულდაგულით განახორციელებდნენ და ეს ბრძანდებოდა ნუგური ალღაზაშვილი და ეს ბრძანდებოდა თქვენ და თქვენ ხალხ ისტორიაც კი აგამორობის არა მხოლოდ შემოქმედი მხატვარი, როგორ დაიწყო ყველაფერი და როგორ გრძელდებოდა თქვენ ეს ვიცით. Ну, დავიწყებ იქიდან, რომ ჩემთვის ძალზედ დიდი პატივი იყო და პასუხისგებლობა დიდი მამულიშვილის სახლ-მუზეუმის მხატვრული გადაწყვეტა. Ну, მას მე დიდ დრო გავიდა და ეხლა რომ უყურებ ამ კედლებს და ჩემ ნამუშევარს მახსენდება, აი როგორი მონდომებით და ენერგიით დავიწყე ამ საქმის განხორციელება. მახსოვს პირველად ეს შენობა რომ ნახე,
ეს ნაგებობა არქიტექტურა, რომლის ავტორიც ჩვენი ნუკრი ალხაზიშვილია. მაშინე მივხვდი, რომ ეს ინტერიერი და ეს მთლიანობა მხატვრობასთან ერთად შექმნიდა ძალიან კარგ სამუზეუმო განწყობილებას. და მე მგონი ასეც არის. და ამ საქმის დაწყებაში და განხორციელებაში მე ფიქრობ, რომ ძალიან დიდი მონდომებით და როლი ეკუთვნის ადგილობრივ ხელმძღვანელობას და კერძოდ თეიმურაზ ხაზარაძეს, რომელმაც ალბათ ამაში დიდი მონდომება და რა თქმა უნდა ჩადო ამ საქმის განხორციელებაში. იმ დროისათვის მითუმეტეს ამ რეგიონში ამ მუზეუმის შექმნა იყო დიდი ეროვნული საქმე, მე ფიქრობ. მადლობა. ვაბდებათ დღევანდელ თანამშრომლებს ამ მუზეუმისა, დღევანდელ თანამშრომლებს, რომლებიც ასე გულისხმობთ, აი როგორი გარემო, როგორ არის დაცული და როგორ არის პატივდებული, მე ვიტყოდი. ნამდვილად, ნამდვილად. როგორ არის, ესე რომ სათავადო სახლის მოვლა პატრონობას აგავს, არა? დიახ, ეგრეა ზუსტად. გულბა, მე გულბა აღარ მომიტვირა და ისე მოვედი, იმიტომ რომ რაღაც ისეთი სტაბილიზება მჩება თვითონ ამთავრებს ამ მომენტს, რა ქვია ჩვენს. ჩვენი დრო გვაქვს შევატონება, კიდევ ერთი რამე წუთი უნდა ვისაუბროთ. მეთქვაგები და არ არის სასაუბრო ამ დალოცვილის ირგვლივ, თურა არ შეიძლება ბატონო რეზო არ თქვა, რომ აი ბატონი ზურაბი არ გზადდება და თქვა ილია ჭავჭავაძის პორტრეტის ფონზე ხარ. ილია ჭავჭავაძე მრავალი მხატვრის შემოქმედების ისა მუზა არის, მაგრამ აი ასეთი ილია ჭავჭავაძე იშვიათია, რაღაც არაჩვეულებრივი სიკეთით და სიბზნით სავსე გამჭრია ხობაცებს შევა და ყველაფერი. და რო დაუკავშიროთ სულხან აბაურბელიანს, ილია საქართველოში და ცისტრობდა, მაგრამ მერე პეტერბურგში, როდესაც დავით ჩუბინაშვილმა გადმოსცა დიდი ბიბლიოთეკა, იქ იყო სულხან აბაურბელიანის დაწარმოებები და ფაქტიურად იქ დაეუფლა და იქ აღზევდა და განათავდა სულხან აბაურბელიანის, რომელსაც შემდეგ ვერასდროს ვერ ივიწყებს. ну ერთ-ერთი პირველი სწორი დასკვნა სულხან აბაურბელიანის შესახებ ასევე ილია ჭავჭავაძეს ეკუთვნის. და თუ შეიძლება რო ახლა თქვენთან ერთად ბატონო ზურაბ აი ბოლო ოთახში შევიდეთ, სადაც არის უფრო ისტორიული ნაწილი სულხან აბაურბელიანის მშობლების აღზრდების და აგრეთვე იაკობ ხუცესის იგზალება. დარბაზი განეკუთვნება სულხან აბას, აი ნათესაობას და სახლთო მდგომ ადამიანებს. ეს გაყოფილება მუზეუმისა არის სულხან აბაურბელიანის სულიერი წინაპრები არიან აქ კედლებზე და აგრეთვე მისი უშუალო წინაპრები. თქვენ შეგეძლებათ ნახოთ დედას, მამას და ეს ძვირფასი ქართული სახეები, ქართველი ქალბატონები, რომლის ღირსები და რომლის სიტფოთი და სიყვარულით აღიზარდა სულხან აბაურბელიანის და ეს დიდი მაულიშვილები, რომლებზედაც ჩვენ ახლა საუბარში ვახსენეთ რამდენჯერმე. ახ არის წარმოდგენილი ისტორია შემოგარენისა. ტელევაყურებელმა იცის უკვე, რომ ორბელიანთა, ყაფლანიანთა საძვალი არის ფიტარეთი, რომელიც აქედან შორი არ არის, მაგრამ სამწუხაროდ ძნელი მისასვლელი ამ მდინარეა იქ ძალიან დიდი. აქ არის სწორუპოვარი ჩვენი სიამაყე, ბოლნისის სიონი, წუღრუღაშენი თავისი ავარდილი გედივით, ყელით, ქვეშის ციხე, რომელიც შემოხვდა გზაში და ისევე გაგვაცილებს, და უამრავი ეკლესია, მონასტერი, რაც იმას მოწმობს, რომ სულხან აბაურბელიანი და მისი საგვარეულო, რომლებიც პატრონობდნენ ამ მიწა-წყალს, იყო ძალიან ლამაზი და ძალიან დამშვენებული ჩვენი ეკლესია მონასტრებით. ციხეც არის აქ და აქ იყო დიდი ცხოვრება. მართალია გაჭირვებული იყო საქართველო ძალიან მაშინ, ისეთი სიტუაცია იყო, დიდი პოლიტიკური რევერანსები იყო საჭირო, რომ როგორმე გადარჩენილიყო და აი ამ სწორედ ამ რევერანსების დროს მოხდა მისი ბერად აღკვეცა, მისი კათოლიკე
მისი რუსეთში წასვლას, იქ გავარდნა ხან იმერეთში იმალებოდა, ხან სამხრეთ საქართველოში იმალებოდა და მაინც ქმნიდა აი ამ დიდ ნაწარმოებებს, რომლითაც ამაყობს ჩვენი ქართველიერი, ამაყობდა და იამაყებს კიდევა ჩვენი მომავლის ქართველი. მე მინდა ბატონო რეზო და ბატონო ზურა ტელემაყურებელს მივმართო, რომ თუ იბეჭდება მუშაობენ ჩვენი მეცნიერები და გამოსჭვივის ხოლმე ძალიან კარგი სტატიები, ყველას ვთხოვთ, რომ მუზეუმს შესწირო თითო ეგზემპლარი ამ თავიანთი შრომებისა, აგრეთვე ჩვენი მხატვრები, ჩვენი სკულპტორები მუშაობენ და სულხან-საბა ორბელიანის ღრმა დრამატული ცხოვრება და მისი რაღაც ოდიოზურის კი ფიგურა ალბათ მრავალ შემოქმედს მისდევს იმის სურვილს, რომ გამოკვეთოს ის ხეში იქნება, ქვაში იქნება, თუ როგორც ბატონმა ზურაბმა აქ იღვაწა, აი ასე წარმოადგინოს, რამდენაირად მე არის წარმოდგენილი აქ სულხან-საბა ორბელიანი, სულხან-საბა ორბელიანი ახალგაზრდა, სულხან-საბა ორბელიანი ტრადიციული, მოხუცი, დაფიქრებული, აფრენილი ცად და ასე შემდეგ. და მე მგონია ბატონო ზურაბ, რომ ხადახა ხო არის ხოლმე, რომ შემოქმედს თემა დაუბრუნდება ისევ შემოქმედებითაც. მე მგონია თქვენი სიყვარული, რომელიც მართლაც რომ აი ასე აღსანიშნავია ბატონო რეზო, ასე ობლივია ამ ჩვენი დიდი წინაპრის მიმართ, მაგრამ შეიძლება თქვენ კიდევ მიუბრუნდეთ ამ თემატიკას. მე მინდა აი ასე დავასრულო ამ ისტორიულ ოთახში ჩვენი საუბარი, ჩვენი დღევანდელი კონტაქტი ტელემაყურებელთან. თუ ჩვენ კიდევ უფრო დაგაახლოვეთ ძვირფასო ტელემაყურებლებო თქვენს დიდ წინაპარს, თქვენ დიდ შემოქმედს, თავს ბედნიერად ჩავთვლით. ჩვენ ისედაც ბედნიერები ვართ, რომ ვიმყოფებით მათ ნაფუძნარზე, ვიმყოფებით ტანზიაში და სული ჩვენ იხაროს. იხაროს თქვენმა სულმა და ისეთი ცხოვრება და ისეთი სილამაზე თქვენ სულს განსაკუთრებით, როგორც სულხან-საბა ორბელიანი ისურვებდა თავისი მომდევნო ქართველებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.